მაშასე ჩვენ ნახეთ საკმაოდ საინტერესო სიუჟეტი, სხვა შეს მიყვარს მე GDS სიუჟეტები, იმიტომ რომ გეტყობა რომ კარგად ჟურნალისტები კარგად არიან ამზადებენ ბავშვები, ხო, თან პოულობენ მასალას არა მარტო ინტერნეტში და გადაფარობს, არამედ ინტერვიუებს, იმიტომ რომ ინტერვიუს დროს ავტორთან უშუალო კონტაქტის იმიტაცია ხდება და ბუნებრივია კარგ შედეგება. მივდივართ, აი წიგნი არის პის ხოვრება, მინდა მოგახსენოთ რომ ამ წიგნს წაკითხული არ მქონდა ეს წიგნი, როგორც ყველას მქონდა ფილმი ნანახი, საკმაოდ ეფექტური ლამაზი ფილმი, მინდა გითხრათ და შემდეგ, როდესაც წავეკითხე, დამაინტერესა, რას ფიქრობს სოფლიო ამ წიგნის შესახებ, იმიტომ რომ ნათარგმნია ძალიან ბევრ ენაზე და აღებული აქვს ასევე პულიცერის გეტყვით ხოლმე ბუკერის ავტორს არა ბუკერის პრემია გაღებული და რას ვამბობდი ხო რა გამოხმაურება იყო რომ სამწუხაროდ აი მაგალითად ამოვიწერე ესა სამწუხაროდ წინასწარ ვიცით რომ პი გადარჩებაო ეს არის ისტორია მოგეხსენებათ ოჯახის შესახებ რომელიც სადაც უნდა გადასვლა საცხოვრებლად სხვა ქვეყანაში მაგრამ ამ ოჯახს აქვს ზოოპარკი ფლობს ზოოპარკს და უნდა გადაიტანონ ზოოპარკი მართლაც ასე ხდება და ჩაიძირება გემი და რაც ნახეთ სიუჟეტი მაგრამ საინტერესო ის რომ თვითონ წიგნი შედგება 3 მე არ გავჩერდები ახლა თუ არ დაიწყეთ თქვენ საუბარი. თამარობას ულოცავ რაღაცნაირად. თამარობას ულოცავ ყველა თამარს და თამარ ბაბუაძეს ჩვენს პროდიუსერს რომელმაც თარგმნა პის ცხოვრება. თარგმნა და ძალიან მორიდებული ქალბატონი გახლავთ დიდი ხანია ვეხვეწებით რომ ამ წიგნზე გავაკეთოთ სიუჟეტი მაგრამ სულ ამბობდა რომ არა და ბოლოს როგორც იქნა დაითანხმა სანამ არ ჩაერია. მაშო ძალიან შემოგართი უკვე სიტყვა. სიმბოლურია რომ მაშო არის დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი, იმიტომ რომ მაშას ასეთი ისტორია აქვს, ბუნებრივია თვითონ მოყვება, წაიკითხე ორიგინალში, ხო? არა. უფრო ორიგინალური ისტორია აქვს, მაგრამ ბოს ვიდრე წავკითხა. დიდი მადლობა, ვინც გადაწყვიტა რომ მე უნდა მელაპარაკა ამ წიგნზე, იმიტომ რომ რომენახა ეს გადაცემა და სხვა სელაპარაკა ვერასდროს ვერ გადავიტანდი და კიდე მოვიდოდი. არა, ნამდვილად არა და რატო ეხა მოვყვები. ეს წიგნი არის რაღაცნაირად მართლა მგონია რომ ჩემი წიგნია პირადი, ეს ძალიან ეგოისტური დამოკიდებულება მაქვს. მე და ქალბატონი მთარგმნელი თამარ ბაბუაძე 3 წლის წინ დაახლოებით ერთად მუშაობდით ცხელ შოკოლადში და ვისხედით გვერდი მაგიდებზე და ერთჩვენიერ დღეს თამარის ბაბუს ვეძახი მე და ამიტომ მედიები ესე ვიტყვი ბაბუს მაგიდაზე დავინახე აი ეს გამოცემა რომელიც არ ვიცოდი საერთოდ რა იყო და წარმოდგენა არ მქონდა ამ წიგნზე და ეს იყო ძალიან უცნაური ამბავი იმიტომ რომ მე მაშინ არ ვიცოდი ინგლისური და ვერ წავიკითხავდი ამ ტექსტს ორიგინალში და ბაბუ დღიდან დღემდე სახში მიდიოდა მარშრუტკაში ამ ტექსტს კითხულობდა და დღიდან დღემდე მიყვებოდა როგორ დაუჯერებელ თავგადასავალს ეცნობა ამ წიგნში და მე წაუკითხავი წიგნი მიყვარდებოდა ნელ-ნელა ესე გავედი თავიდან ბოლომდე. ბაბუ მოგეხსენება ძალიან კარგად ყვება ამბებს და ეს წიგნი მიყვარდა ისე რომ არ მქონდა ბაბუობა დღეს. მე მოხდა ესეთი რაღაც მე გამოვიწერე ეს წიგნი ინგლისურად რაღაცა დრო გავიდა და დავიწყე კითხვა და ნუ რა თქმა უნდა ყოფილი არ გამიგია მაგრამ წარმოდგენა შემექმნა და გადავწყვიტე რომ ეს წიგნი ქართულად უნდა არსებობდეს. და დაურეკე შეყვარა ხარ თამარ ბაბუაძე შემთხვევაში რა? მე არ ვარ თამარ ბაბუაძე არის. მე ვარ დავხმარე მხოლოდ ბაბუს. დაურეკე ბაკურს ულაკაურს და უთხრა რომ აღმოაჩინა ძალიან მაგარი წიგნი რომელიც მან აუცილებლად უნდა გამოსცეს და ბაბუს ეგზემპლარი რომელსაც კითხულობდა მივეცით ბაკურს ბაკურმა წაკითხა თინასაც მოეწონა და ეხლა მითხარი გავიგეთ რომ ბაბუ არის არაჩვეულებრივი ადამიანი იმიტომ რომ შენ სანამ გაიცნობდი მე მას ვიცნობდი და მე არ ვიცოდი რომ მას ბაბუ ხო ერქვა მაგრამ ვიცოდი რომ თამარია თამარი არის ეხლა ამ გადაცემას ვიმეორე მასწავლა ერთი უზდელური თვისება ადამიანს ვაწყვეტინებ ყველაზე საინტერესო დროს მე დრო არის ცოტა მოდი მითხარი ხა რატო არის შენთვის ეს განსაკუთრებული ეს ისტორია გავიგე აი ვისაც არ აქვს წაკითხული და აქვს ნანახი ფილმი ისე როგორც მე ვიყავი 2 კვირის წინ თუ 3 კვირის წინ და ან ვისაც არც ფილმი არ აქვს ნანახი ან და არც წიგნი არ წაკითხული რატომ უნდა წაიკითხოს ეს წიგნი მარტივი ამერიკული შეკითხვა ხო ეს წიგნი იმიტომ უნდა წაიკითხოს რომ ეს არის წიგნის თავარი თვისება რა არის უნდა გამოგზაუროს და ეს უნდა იყოს შენთვის დაუვიწყარი თავგადასავალი თუ ჩვენ ამაზე ვლაპარაკობთ ის ცხოვრება არის იდეალური ასეთი ტექსტების მოყვარელებისთვის და არა მარტო და ეს არის
რა ვიცი, აი, ხო არის დაუჯერებელი ყველაფერი, რაც ხდება, მაგრამ მე აბსოლუტურად ყველაფერს მიჩერა. მით უმეტეს წიგნის მეორე ნაწილში, როდესაც პის მონათხრობი მართლა უკვე ვეღარ იგებ რეალური, არარეალური, რა მოეჩვენა, რა ნახა, გადავიდა თუ არა იმ არარსებულ კუნძულზე მართლა, რომელიც ადამიანის ხორცს ჭამს, აი დაუჯერებელი ამბები ხდება. მაგრამ ეს არის იშვიათი ოსტატობით დაწერილი, ინგლისურადაც ძალიან კარგია, მაგრამ მე მინდა რომ თარგმანზე ვთქვა აუცილებლად, ეს არის არ არის მარტო ჩემი აზრი, ეს არის მართლა ერთ-ერთი გამორჩეულად კარგი თარგმანი და გამორჩეულად კარგი რედაქტორი ყავდა ამ წიგნს ანა ჭაბაშვილის სახით, მაგრამ ბაბუს ვიცი რომ ბევრი არ უნდა ვაქო აკრძალული მაქვს, მაგრამ მაინც უნდა ვთქვა რომ ყველა ვინც ამას ორიგინალში წაიკითხავს, ნამდვილად არაფერს არ თარგმანში წაიკითხავს, ნამდვილად არაფერს არ დაკარგავს, თუ ვთქვათ ორიგინალი ტექსტის დაკითხვა არ შეუძლია ადამიანს ან არ უნდა. რომელი ჯობია, ფილმი თუ წიგნი? რასაკვირველია წიგნი, იმიტომ რომ ფილმში, როგორც ყველა ფილმში, ეს არის ძალიან კარგი ეკრანიზაცია, ანგლიმე მომწონს როგორც რეჟისორი და ნამდვილად კარგი ფილმი გადაიღო და ძალიან დიდი ამოცანები ჰქონდა ამ 3D ვიზუალურ ეფექტებთან დაკავშირებით, მაგრამ იქ არ არის ამბები, რომელიც წიგნში არის ჩემთვის უმნიშვნელოვანესი, მაგალითად, როდესაც ტყი აღწერს, როგორ იპოვა ღმერთი ინდუიზმს, ისლამობასა და ქრისტიანობას შორის, რომ სამივე ღმერთი სჯეროდა და როდესაც ის ზოოლოგიაზე და რელიგიაზე ლაპარაკობს, როგორც ერთნაირ სფეროებზე, ეს არის მართლა ეს რაღაცა შემდეგ ფილმში უკვე დაკარგულია და არ ჩანს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს მთელი ეს პირველი ნაწილი წიგნის, რომელიც არის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რა თქმა უნდა ძალიან მაგარია ბენგალურ ვეფხვთან ერთად ნავით რომ მოგზაურობ, ეხლა ესაც წარმოუდგენელი თავგადასავალი, მაგრამ როდესაც რაზეც არის ეს წიგნი ჩემი აზრით, რაზეც ბაბუ ძალიან კარგად ლაპარაკობდა სიუჟეტში, ზუსტად აი ადამიანის განსაცდელზე, თავისუფლებაზე, რელიგიასთან დამოკიდებულებაზე, დღეს როგორია საერთოდ ადამიანი, მის ცნობიერება როგორ ყალიბდება, უამრავი რამეა, რაც რა თქმა უნდა ფილმში გამოტოვეს. თუმცა მაინც ფილმი რა თქმა უნდა დაეხმარა ამ ტექსტს პოპულარობის მიღწევაში, ისედაც ახლა 50 ენაზეა თარგმნილი და როგორც დღეის მონაცემებით ვიცი რომ 12 მილიონი არის გაყიდული, 12 მილიონი ეგზემპლარი, მაგრამ რამდენი მილიონი შეემატება დიდი იმედი მაქვს რომ კარგი გაყიდვები ექნება ამ წიგნს, იმიტომ რომ მართლა იშვიათია რომ ესეთი კარგი წიგნი, კარგი თარგმანით გამოვიდეს. შენ ახსენე მართლაც ეს ღმერთის გზა, ღმერთისკენ გზა, როდესაც დრო აქვს და ჯერ დრო არ აქვს პირველ ნაწილში მოგზაურობას ამ დაიწყება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მთელი ამ რომანს, ამ ეპიკურ რომანს გასდევს საკუთარი თავის ძიება, შემდეგ დაფიქრება ისეთ თითქოს და მარტივ ჭეშმარიტებებზე, როგორიც არის მაგალითად რისთვის ღირს სიცოცხლე, ან რატო ცხოვრობ, შემდეგ ეს ახალგაზრდა ბიჭი, თავარი მოგზაური კაცი პაულობს ღმერთს, ამ ღმერთის გზა, ღმერთამდე მემავალ გზას, შემდეგ საოცარი მესამე ნაწილში არის საოცარი ენით და საოცარი ფორმით მოთხრობილი, თუ როგორ შეიძლება ადამიანმა განიცადო ის, რაც ამ ბიჭმა განიცადა და შემდეგ ის მიიღო როგორც საჩუქარი და განაგრძო ცხოვრება, იბრძოლო ცხოვრებისთვის, იბრძოლო ღირებულებებისთვის და კარგი დაპირისპირება, მაგალითად, ჩემთვის საინტერესო იყო ეს კომპანია, რომელიც იკვლევს გემის ჩაძირვის მიზეზს და ეს ბიჭი, რომელიც ცდილობდა რომ აეხსნა ამ კომპანიის წარმომადგენლებისთვის რა მოხდა, იმიტომ რომ ჩვეულებრივ გზავრია მოგეხსენებათ ეს ბიჭი და არ მუშაობს რომელიმე დანადგართან. არ აინტერესებდათ ეს ისტორია არასდროს ამ იაპონური გემია თორსტები ხო წიგნში? კარგია, ზარკი იაპონური გემია და ძალიან საინტერესო, როდესაც ეს უყვება ალტერნატიულ ისტორიას, რომელშიც არის ადამიანების შეჭმა, ხოცვა, ფეხის მოგლი ჯადაცღვაში გადაგდება და ეუბნება, რომ რომელი ისტორია უფრო მოგწონთ თქვენ, რომლის ჯერატა პრესში ორივე დაუჯერებელია, იმიტომ რომ ერთგან არის წარმოუდგენელი სისასტიკე და მეორეგან რაღაც ძალიან დიდი მოთმინების და გამძლეობის მაგალითი, რაც მე მჯერა რომ ის ეგეც მე კითხვის პროცესში ვარ, ჯერ არ წამიკითხავს ბოლომდე, მაგრამ იუმორიც არის ხო, რაღაცა არის იუმორია და მგონია რომ ეს არის კიდე ერთი მიღწევა თარგმნილის, რომ ასეთი ისეთი რაფინირებული ხუმრობები ასე კარგად გადმოიტანა. მე ვკითხულობდი ამ წიგნს თარგმანის პროცესში, როდესაც ბაბუ თარგმნიდა თითო პარალელურად პრინციპში დამთავრებული თარგმანი დღესაც ჩემს ლეპტოპში საპატიოდ ინახება და მახსოვს რომ გაოცებული ვიყავი ჯერ კიდე გადასაკეთებელი თარგმანი პრინციპში, რომელსაც შემდეგ კიდე ბევრი იმუშავეს რედაქტორთან ერთად, უკვე იყო ასეთი ეს იუმორი, იმდენად საგრძნობი იყო და ბაბუს მეკითხებოდა რომ გეცინება, ეხა აი რასაც კითხავ გეცინება, მე სულ მეცინებოდა რა თქმა უნდა და ეხლა მართლა გადასარევი წიგნია ყველას ურჩევ ვისაც და ძალიან ჩქარა იკითხება, აი თუ გაქვთ მიყოლებითით რომ არ ვიცი, ერთ დღეში შეიძლება რომ წაიკითხო. ეს არის წიგნი ვისთვის? ჩვენ ვისაუბრეთ შენთვის რატომ გახდა ეს წიგნი ესეთი საყვარელი და რატომ შეგეხო? როგორ ფიქრობ, რა ასაკისთვის არის განკუთვნილი? ქალებისთვის უფრო მეტად თუ მამაკაცებისთვის? შეგვიძლია ეს დიფერენციაცია გაუკეთოთ? ალბათ ყველა ადამიანისთვის ვისაც კითხვის უნარი აქვს უკვე და გააზრება პრინციპში შეუძლია ამ ზოგად საკაცობრიოსა, რა თქმა უნდა, არა ვთქვათ 12 წლამდე ბავშვებს,
ფოტოშოპისთვის, მაგრამ ნუ ზოგი ალბათ 12-დან შეიძლება სხვათა შორის. ყველა ასაკისთვის, იმიტომ რომ აქ არის მართლა არის რაღაცა ადგილები არის ძალიან სასტიკი, რომლის კითხვაც მეც ძალიან გამიჭირდა, ხო? მაგალითად აფთარი როდესაც ჭამს ზებრას, ეს არის ძალიან ნატურალისტურად აღწერილი, ეს ფილმში საერთოდ იკარგება, რა თქმა უნდა და აი ძალიან დიდი რაღაცა ზიზღის გზნობას იწვევს შენში. თუმცა მაინც მგონია რომ ყველა ადამიანისთვის, ვისაც უნდა რომ ნახოს ის, რის ინახოც შეუძლებელია. ხარ შეუძლებელია ყველა ადამიანმა 227 დღე ზღვაზე გაატაროს. არ არსებობს ის რამე არ მოხდება, ხო? და აი ამის შესაძლებლობაა რომ ნახო ის, რისი წარმოდგენაც კი არ შეგიძლია, ამიტომ იან მარტელი, რომელიც პრინციპში გამოუცდელი ავტორი იყო, როდესაც ეს რომანი დაწერა, ერთი რომანი ქონდა ისიც წარუმატებელი და შესავალ სიტყვაში წერს, რომელიც ძალიან კარგი სიტყვა, რომ შიმშილმა აიძულა ეს რომანი დაეწერა და წავიდა და იმოგზაურა ძალიან საინტერესო ბიოგრაფიის მწერალია, მოგზაური და დიპლომატი შვილი. მე არაფერი არ მაქვს წაკითხული, უბრალოდ ვიცი რომ ამის შემდეგ დაწერა რომანი ბეატრისი და ვირგილიუსი, რომელიც არის ჰოლოკოსტზე, მაგრამ მისი მთავარი პერსონაჟები არიან მაიმუნი და ვირი. ეს თემა ძალიან აინტერესებს როგორც და როგორც ვიცი Soul Animals in Literature ეგეთი კურსიც კი ქონდა ბერლინის თავისუფალ უნივერსიტეტში სწავლობდა ცხოველები ლიტერატურაში და აინტერესებს როგორც ჩანს ეს თემა სამწუხაროდ არ წამიკითხავს იმიტომ რომ იმდენად მოცული ვიყავი ის ცხოვრების ამბებით რომ ჯერ არ მისვლარ მაგამდე მაგრამ ძალიან მაინტერესებს ცხოველები ლიტერატურაში კურსს თუ კითხულობდა გამახსენდა რომ ფორესტ გამპი ესწრება ლექციას იდიოტები ლიტერატურაში და პროფესორი დაპატიჟებს რომ ლექციებს კითხულობ იდიოტები ლიტერატურაშიო და მოყვება ანტიკური ლიტერატურიდან რა ვიცი მე-17 მე-18 მე-19 თანამედროვე ლიტერატურამდე და ლექციაზე როდესაც შევა იყო შექსპირის შემოქმედებაში იდიოტები და ჯამბაზები ასე ვთქვათ. წერალს იდიოტები აინტერესებს, კარგი ხუმრობაც იყო. და ასეთი ამბებია. მე მინდა გითხრათ რომ ჩემს წარმოდგენაში ეს წიგნი სულ არ იმსახურებდა ასე ვთქვათ ჩემ ყურადღების და ჩემი დროის გამოყოფის საბაბს სანამ არ გადავშალე პირველი რამდენიმე გვერდი. იმიტომ რომ ყოველთვის მგონია რომ ესეთი პოპ კულტურის ნიმუში როგორც ის ფილმია რაც ჩვენ ნანახი გვაქვს შევიდათ ნახოთ არ მგონია რომ იქნება ხოლმე საინტერესო ლიტერატურის საფუძველზე, მაგრამ ეს ის შემთხვევა, როდესაც მართლაც საინტერესო ლიტერატურაა, ურჩევ მეც ურჩევ ახალგაზრდებს განსაკუთრებით, იმიტომ რომ ბავშვები იპოვიან, ბავშვები რა, ახალგაზრდები იპოვიან. რომ თინეიჯერული პროზაც არის, ერთგვარი შეფასება ერთ-ერთი. შეიძლება ყველა იპოვის თავისას, კიდევ ერთხელ. ზოგი იპოვის მოგზაურობაში საინტერესო შეხედულებს, ზოგი იპოვის კატასტროფაში, ზოგი იპოვის გადარჩენაში, ზოგი იპოვის ფანტასტიკის რაღაც მიმართულებებში და ასე შემდეგ. ხო, მე მგონი ზოგი რელიგიაშიც დაინტერესდება. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დღეს მნიშვნელოვანი დღეა თქვენთვის. კიდევ ერთხელ ილიანის მოკლედ ვილაპარაკეთ. ამაზე რეკლამის შეგვიძლია. რეკლამის შემდეგ დავუძებ ძალიან საინტერესო თემით. რა ძალიან საინტერესო